და ეხლა აი ამ საუბარს გააგრძელებს თენგიზ პაჭკორია თემაზე ჭადრაკის. დიახ, მადლობთ, მადლობთ ბატონო ჯამლეთ. მივესალმები ტელეო რადიო ობიექტივის აუდიტორიას, როგორც საქართველოსში, ისე უცხოეთში, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამას შემთხვევით არ ვამბობ, იმიტომ რომ რადგანაც თქვენ თქვით რომ ჭადრაკზე იქნება საუბარი, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ მეულოცო ქალბატონ მაიას, უდიდეს ლეგენდარულ მოჭადრაკეს იუბილე. საუბარი იქნება ჭადრაკზე იმ კუთხით, რომ ამერიკაში, ნიუ-იორკში უკვე 20 წელია ცხოვრობს და მოღვაწეობს საკმაოდ ცნობილი და წარმატებული მოჭადრაკე, სოხუმში დაბადებული გაზრდილი რუსუდან გოლეთიანი, 1980 წლის არის დაბადებული, სანამ სოხუმში ცხოვრობდა მოასწრო საქართველოს ჩემპიონობა, საკავშირო ჩემპიონობა 12 წლამდე, მოასწრო მსოფლიო ჩემპიონატზე მეორე ადგილი, მესამე ადგილი, 92 წელს როცა ომი დაიწყო, პატარა გოგო იყო 12 წლის და თუ შეიძლება ჩავთვლით ფოტოები, ეს ცხოვრობდა ცოტა ხანი სოჭში და გახდა რუსეთის ჩემპიონი 12 წლამდელებს შორის, წარმოიდგინე ამ ხელა კონკურენცია იყო, 93-ში გახდა SNG-ს DSS-ის ჩემპიონი 14 წლამდელებს შორის, არის მაია ჩებურდანიძე, არაუშავს მაია ჩებურდანიძეს, უნდა დაგვიანებით მიიღეთ ეს ფოტოები, მაგრამ ეს რუსუდან მაია ჩებურდანიძის გზას დაადგეს, რუსუდან გოლეთიანის, ეს 2008 წელს ამერიკის ნაკრების შემადგენლობაში, ამერიკის არიჩქაროთ თუ შეიძლება ფოტოები, ამერიკის ნაკრების შემადგენლობაში რუსუდან გოლეთიანი გახდა მსოფლიოს შეჭდრაკ ოლიმპიადის ბრინჯაოს პრიზიორი. 2000 წლამდე გამოდიოდა რუსუდანი საქართველოს სახელით და 94, 96 და 98 წლებში საქართველოს სახელით რუსუდან გოლეთიანი გახდა მსოფლიო ჩემპიონი 14 წლამდელებს შორის, 16 წლამდელებს შორის და 18 წლამდელებს შორის. შესაბამისად, სლოვაკეთში, ბრაზილიაში და სომხეთში იყო მსოფლიო ჩემპიონატები. მისი პირველი მწვრთნელი იყო ნოდარ გელერავა სოხუმში, შემდეგ მიშა იაილიანი, ისე სოხუმელი. 90-იანი წლებში მისი ცნელები თბილისში იყვნენ, ბაგრატ გენცაძე და ალიკო ბოკუჩავა, ყოველთვის აღნიშნავს რუსუდანი იმას, რომ უანგაროდ მავარჯიშებდნენ, იმიტომ რომ ძალიან მძიმე დრო იყო, მიუმეტეს დევნილები იყვნენ სოხუმიდან. სხვათაშორის, როცა 11 წელს იყო რუსუდანი, მას დაიღუპა ავარიაში დედა, ფოთიდან სოხუმში მოდიოდნენ, ბრუნდებოდნენ ტურნირიდან, მიუხედავად ამისა მონახა ნებისყოფა სიძლიერე გამოიჩინა სიმკვრივე და გააგრძელა ჭადრაკი და 2000 წელს აღმოჩნდა ამერიკაში, დარჩა იქ და ჟუჟა პოლგარმა მოიწვია ერთ ტურნირზე, მერე წავიდა, გახდა ამერიკის ჩემპიონი ჭადრაკში, ამერიკის კონტინენტის ჩემპიონი, ამერიკის ნაკრების საჭადრაკო ნაკრების კაპიტანი და 2008 წელს დრეზდენში იყო ეს ოლიმპიადა საჭადრაკო, მესამე ადგილი დაიკავა ამერიკის ნაკრებმა, თვითონ თავის დაფაზე კი მეორე ადგილი დაიკავა რუსუდან გოლეთიანმა. მინდა მივესალმა აქედან მას კონტაქტები, მამამისი ცხოვრობს თბილისში, მისი დაიკო თბილისში. ისე დაიკო სხვადასხვა, მაშინ როდესაც ჩვენ მაია ჩიბურდანიძე სულოცავთ იუბილეს, როცა ნანა ძაგნიძე სულოცავთ პირველობას და აქვე რუსუდან გოლეთიანზე საუბრობთ, ეს მისთვის არის რა თქმა უნდა უდესი წარმატება. თან მისი სურათის გამოჩენამდე მაია ჩიბურდანიძის სურათი ვაჩვენეთ ყველა ტელემაყურებელს, ისე რომ რუსუდან გოლეთიანს ულოცავთ და შენ მე მგონი კიდე სხვა თემაზეა, რომ რუსუდანს იქ ნიუ-იორკში ცხოვრობს საჭადრაკო კლუბი კონდატ, მერე გადაერთო საინვესტიციო სფეროში მუშაობს, ახლა სამი შვილი ყავს და სამივე ჭადრაკს თამაშობს, ერთი კი ჰოკეისტია და ილუ დავიდოვის ფედერაციის ჰოკეის პრეზიდენტს ყურადღებით 10 წლის ბიჭი ყავს, რომელიც კარგად თამაშობს ჰოკეის და მიაქციოს ყურადღება. რაც შეეხება გავაგრძელებ ამერიკის თემას, მე გავშიფრავ ახლა ილუ დავიდოვი რო თქვი, რომ ჩვენი ქართული ჰოკეის ფედერაციის პრეზიდენტი დავიდოვი და ჩვენ ყავს ჰოკეისთან ნაკრები, რომელიც სოფლიო ჩემპიონატში მონაწილეობს, სხვა ლიგაში, მაგრამ რამე მეორე დივიზიონში, სულ სამი დივიზიონი მეორე დივიზიონში, როცა ყინულის არენა არ არის სტანდარტული, მაგრამ ეს ბიჭები ახერხებენ და მესამე დივიზიონ და მეორეში გადავიდნენ ორი წლის წინ. შემდეგი ჩემი ამ საქართველოს ნაკრებზეა საუბარი. ნაკრები, დიახ, საქართველოს ჰოკეისთან ნაკრებზეა საუბარი. იქვე ნიუ-იორკში ცხოვრობს და მოღვაწეობს წარმატებული ფეხბურთელი, თუ შეიძლება ჩავთოთ ეს ფოტოები, წარმოშობით სოხუმელი, 19 წლის ნიკოლოზ კაპანაძე.
მისი ბაბუა და დედა არიან სოხუმელები წარმოშობით, 2000-დან ცხოვრობენ ეს მატჩებია, ის ნიუ-იორკ სიტიში თამაშობს, 4 წელი თამაშობდა ნიუ-იორკ სიტიში, ჭაბუკთა გუნდებში შესაბამისად, ახლა ის პასაძლებს, ეს ბრაზილიის ერთ-ერთ ყველაზე უძლიერეს გუნდს ეთამაშებიან, კორინთიანს. ნიკოლოზ კამანაძე დაიბადა ფლორიდაში, ქართველი ემიგრანტების ოჯახში, წარმოშობით სოხუმელია, გითხარით, თამაშობდა, მერე გადავიდნენ ნიუ-იორკში, ნიუ-იორკში იყო უკრაინელების გუნდის სახელწოდებით ჩერნომორეცი, იქ თამაშობდა და 2016 წლიდან 2020 წლამდე თამაშობდა ნიუ-იორკში, იყო ბომბარდირი შესაბამის ასაკობრივ ჯგუფებში, შარშან სანამ დაიწყებოდა პანდემია, სამი თვე იყო უკვე დიდ გუნდში, ნიუ-იორკის დიდ გუნდში, და უკვე ემზადებოდნენ, რომ უმაღლეს დონეზე ეთამაშა და მერე დაიხურა ეს ყველაფერი სამწუხაროდ, მაგრამ აგრძელებს ის ვარჯის. 2018 წელს, თუ გახსოვს მიშიკა, შენ იყო გამოძახებული საქართველოს ჭაბუკთა ნაკრებში, ზვიადჯელაძე რომ იყო მწნელი, იმ დროს რამდენიმე მატჩი ჩაატარა აქ თბილისში, დაბრუნდა გააგრძელა ნიუ-იორკ სიტიში და ერთ სეზონში, ბატონო ჯამბლი, ესე იგი ჩვენ ნაკრებში თამაშის უფლება აქვს და კი სათამაშო მოქალაქეა. მანამდე ითამაშა ამერიკის ნაკრებში 14 წლამდელი შორის და მერე უკვე გადაწყვიტა თვითონ რომ საქართველოს მოვიდა, მიიღო მოქალაქეობა და საქართველოს ჭაბუკთა ნაკრებში ითამაშა. ერთ-ერთ სეზონში გაიტანა 52 ბურთი. ახლა რაც არ უნდა იყოს სუსტი, საშუალო თუ ძლიერი ლიგა, 52 ბურთს გატანა უნდა რასაკვირველია, იმით უმეტეს ასაკობრივ ჩემპიონატში იქ ძალიან რთულია, სიმართლე რომ გითხრათ. ნიკა შენ ლაპარაკობს ქართულად, იცის, ესმის და როცა აქ ჩამოვიდა პირველად მისი გამოძახება ეროვნულ ჭაბუკთან ნაკრებში იყო მისი პირველი ჩამოსვლა საერთოდ. რომელზე შეადაბადებული? 2002 წელს. 2002 წელს 19 წლის ხდება ეს მარჩელს და ეროვნული ნაკრების ხელმძღვანელობა რა თქმა უნდა კურაღები დაგვირდება. ეს უფრო მარტი გადასაწყვეტია, მარტი გადასაწყვეტია. რამდენადაც მახსოვს ბელარუსში განვითარების თასზე ითამაშა საქართველოს სამგადული ნაკრების შემადგენლობაში, სანაკრებო ტურნირში მიიღო მონაწილეობა და ხო. და მინდა გითხრათ რომ აი თვითონ აირჩია ამერიკის ნაკრებში ხომ ითამაშა, მე რა გადაწყვიტა რომ საქართველოს ნაკრებში. ბაბუამისი ვაჟა რუსია, სოხუმელია. რა თქვი რომ რუსია გვარია? გვარია, გვარია. ვაჟა რუსია. სვადაშვილის ბაბუამისი 90 ქართველია და რუსია. 93 წელს იცავდა საქართველოს ერთიანობას, სოხუმში იბრძოდა, იცავდა სამშობლოს და ისეთი ოჯახიდან არის, ისე არის გაზრდილი რომ მისთვის საქართველო პირველ რიგში, რასაკვირველია კი ამერიკაში ცხოვრობს, პატივსაცემს იქაურ კანონებს, იქაურ სიტუაციას, მაგრამ მისთვის თავარია თუ მეღირსებაო როდესმე აუცილებლად საქართველოს ნაკრებში ითამაშებს, თუ ის დაგეზახურებს თავისი თამაში და თავისი შედეგები. დიდი მადლობა თენგოს. დიდი მადლობა. მე მინდა თქვა რომ თენგის თავისუფლად შეგვიძლია უწოდოთ სოხუმის სპეც კორესპონდენტ. და მართლაც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს სარამატო საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ქალაქებში, არამედ მის პარგლებს გარეთ. თითქმის ყველგან სადაც კი გამოჩნდება თენგის ბაჭკორია, მე უცხოეთი მხედველობაში ყველა მიცის რომ მას აქვს ისეთ ჩაცმულობა რომ აღარ ჭირდება ლაპარაკი, აღარ ჭირდება ინტერვიუს მიცემა, ყველა მიცის ის არის სოხუმიდან, საქართველოდან და ამას უსვამს ხარს. ბატონ ჯამლე, თუ შეიძლება ძალიან ორიგინალური ცხვირბადე, ცხვირპირბადე გაქვთ დღეს თქვენ იმ წინა გადაცემებში სხვაბადე იყო, ეს ეთქმა ექსკლუზივი ისრაელიდან გამომდინარე ცხვირპირბადე. ხო, ეს ჩვენი საქართველოს საქართველოს არის კალათბურთელთა ნაკრები გუნდის სპეციალური ნაკვეთაა და სწორედ აი ამ პირბადით გამოდიოდა და პირბადეები საჭიროა, მოკლედ ვესაუბრე მე ამერე გიმი მეორე გამხრელიცეს და გითხრა რომ გინდაც კონდეს კორონავირუსი მოხდილი და უშა და გამოვლილი ის მძიმე გზა, მაინც უნდა გაიგეთო.